თქვენ უნდა დაანახოთ მსოფლიოს თქვენი აღშფოთება. გადით ქუჩებში მშვიდობიანი პროტესტები. შვედეთის ევროპულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე ამ მიმართვას სოციალური ქსელით ავრცელებს. ერიკ ოტოსი საქართველოში პროცესების რადიკალიზაციას ითხოვს და მაგალითად უკრაინაში განვითარებული რევოლუციური პროცესები მოყავს. შვედი პოლიტიკოსის საქართველოში მიმდინარე ქუჩის აქციებით უკმაყოფილოა და პროტესტის გაფართოების მნიშვნელობაზე ამახვილებს ყურადღებას. პროტესტები უნდა გაფართოვდეს თუ სახლში ზიხართ და უყურებთ ამ პროგრამას იცოდეთ, რომ უნდა გაფართოვდეს პროტესტები. ყოველდღე უნდა მიმდინარეობდეს. გახსოვთ მაიდანის რევოლუცია უკრაინაში. ხალხი იყო, ძალიან დიდი პროტესტი იყო მაიდანზე და ხდებოდა რევოლუციური ღონისძიებები, მაგრამ ძალადობით მოხდა ხელისუფლების ხელში ჩაგდება. მაგრამ თქვენ არასდროს არ უნდა მიმართოთ ძალადობას. თუ გწამთ ევროდემოკრატიის, ევროპული იდეებისა, უნდა იყოთ ქუჩაში. საქართველოს უკრაინიზაცია არ მოხდება, ასეთია მთავრობის მეთაურის პასუხი შვედ პოლიტიკოს. ირაკლი კობახიძის თქმით, არაერთი მცდელობის მიუხედავად ქვეყანამ სუვერენიტეტი შეინარჩუნა და ცხადი გახდა ის ზრახვებიც, რაც უცხოელ აქტორებს ჰქონდათ. ამაში გარკვეული წვლილი გამჭვირვალობის კანონმაც შეიტანა. როდესაც ამ ფონზე კონკრეტული ქვეყნების წარმომადგენლები საუბრობენ მაიდნის სცენარის განვითარებაზე, ეს რა თქმა უნდა ძალიან საინტერესო ანალიზის საფუძველს იძლევა. არც მაიდანი არ მოხდება საქართველოში და არ მოხდება არც უკრაინიზაცია. თქვენ გახსოვთ, რომ ორჯერ დავაინიცირეთ კანონპროექტი გამჭვირვალობის შესახებ, ერთხელ უკან მოხდა მისი გაწევა, მეორეჯერ მივიღეთ, მაგრამ ორივე შემთხვევაში გამჭვირვალობის შესახებ კანონპროექტის ინიცირებას მოხდა რევოლუციის მცდელობა და მაშინდელი გზავნილების გემახსოვრებად, ანუ რატო ვიღებდით ჩვენ ამ კანონს, მიუხედავად იმისა, რომ მაგალითად ამერიკის შეერთებული შტატების წინა ადმინისტრაცია ითხოვდა ამ კანონის გაწევას და შემდეგ ასევე კონკრეტული ადამიანები საუბრობდნენ იმაზე, რომ ამ კანონპროექტით ჩვენ მტრად ვაცხადებდით ამერიკის შეერთებულ შტატებს და შემდეგ რაც საბოლოო ჯამში ყველაფერი რაც ყველანაირად ასე ვთქვათ გაირკვა, ყველაფერს ნათელი მოეფინა, მას შემდეგ რაც მოვისმინეთ უკვე ახალი ამერიკული ადმინისტრაციის გზავნილები, თურმე შესაძლებელი ყოფილა, რომ კონკრეტულ ადმინისტრაციას დასავლეთიდანაც კონდეს მტრული განზრახვები ჩვენი ქვეყნის მიმართ. სწორედ ამიტომ ამბობთ ერთ რამეს. მთავარი არის სუვერენიტეტი, მთავარია ქვეყნის დამოუკიდებლობა, მთავარია გამჭვირვალობა. საქართველოს შიდა საქმეებში ჩარევის მორიგი მცდელობის ავტორი შვედი პოლიტიკოსი ქართული საზოგადოებისთვის კარგად არის ცნობილი, ის ჩვენს ქვეყანას გასულ წელს სტუმრობდა. სხვა ევროპელ პოლიტიკოსებთან ერთად მან მონაწილეობა მიიღო პარლამენტის წინ მიმდინარე რადიკალების აქციაში, სადაც არაევროპული მოთხოვნებიც გააჟღერა. მაშინ ერიკ ოტოსმა სხვა პოლიტიკოსებთან ერთად ქართულ ხალხს დემოკრატიის გაკვეთილით ჩაუტარა, იმ დემოკრატიისა, რომელიც არეულობას გულისხმობს. ერიკ ოტოს უკვე უპასუხა პარლამენტის თავმჯდომარემ შალვა პაპუაშვილის თქმით, შვედი პოლიტიკოსის ამ მოწოდებას თავად შვედეთის ხელისუფლებიდან ამ დრომდე არავინ გამიჯვნია. ყოველი რადიკალი NGO-ს უკან რადიკალი დონორი დგას საერთაშორისო გამჭვირვალობის რადიკალური დღის წესრიგის უკან შვედეთის ხელისუფლების დაფინანსება. შვედეთის ხელისუფლების ერთ-ერთი ლიდერი და პარლამენტის ევროპულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე ერიკ ოტოსონი ღიად მოუწოდებს მაიდნისკენ და რადიკალიზაციისკენ. მის ამ განცხადებას შვედეთიდან არავინ გამიჯვნია. ელჩებისა და უცხოელი პოლიტიკოსების არადიპლომატიური ქმედებების არაერთი კონკრეტული მაგალითები არსებობს, რომელზეც მმართველი პარტიის წევრები დიდი ხანია საუბრობენ. ქართულ ოცნებაში განმარტავენ, რომ ქვეყნის შიდა საქმეებში ჩარევის მცდელობების თავის ასარიდებლად იქნა მიღებული სწორედ გამჭვირვალობის კანონი, რომელიც უცხოურ დაფინანსებებს ნათელს მოჰფენდა. ქართულ ოცნებაში კონკრეტული მაგალითებიც მოჰყავთ თუ როგორ აფინანსებდა შვედეთის ხელისუფლება საქართველოში საერთაშორისო გამჭვირვალობას, რომელიც ქვეყანაში პროცესების რადიკალიზაციაში აქტიურად იყო ჩართული. შვედეთი და დანია ესენი არიან ჩვეულებრივი მარგინალების დამფინანსებელი ორგანიზაციები და ქვეყნები. მეტი რა გითხრათ ახლა? ის რაც იკადრეს მათ და რაც აკეთე მოლოტოვის კოქტეილს აფინანსებდნენ. აი ამ რევოლუციურ სცენარებს და მაიდანის სცენარებს დღემდე ეტრფიან და უნდათ აი შვედეთის წარმომადგენლებს. არ გამიკვირდება აი ტრამპის ადმინისტრაციის მიერ გაშიშვლებული ცალკეული დაფინანსებებში ჩვენ ამოვიკითხოთ მათ შორის შვედეთის მთავრობა, შვედეთის მთავრობის გარკვეული პირები, ვინც ფინანსდებოდნენ. მათ შორის დანიის ხელისუფლებაშიც და საჯარო პირები, პოლიტიკური პირები. აი ეს სახელმწიფოები, ვინც არიან ჩართული ქართველი ხალხის და ქართული სახელმწიფოს წინააღმდეგ, აი ესეთი ხელმოწარულები დარჩებიან, როგორც ეს უსამშობლო ოპოზიცია დარბის ახლა გარეთ და
სიგიჟეებს ჩადის. მაშინ, როდესაც კონკრეტულად შვედი დიპლომატი ჩვენს ქვეყანაში პირდაპირ ეთერში მოუწოდებს ხალხს, რომ საქართველოში ახალი მაიდანი იყოს მოწყობილი. და ამ ყველაფერზე არაფერი განცხადება არ კეთდება, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი გვიჩენს იმის ვარაუდს, რომ ზუსტად დონორების ინტერესია, რომ ეს ქმედებები ჩვენს ქვეყანაში იყოს დაფინანსებული და შესაბამისად განხორციელებული. ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ გამჭვირვალობის კანონი არსებობს. ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ ის USA-თან და NATO-თან დაკავშირებული სკანდალები, რომელიც ამერიკის შეერთებულ შტატებში ტრიალებს და მძვინვარებს, ამან თავისი ასახვა პოვოს ჩვენს ქვეყანაში. საქართველოში რადიკალური ქმედებების დაფინანსება და ხელშეწყობა უცხოელი დონორების ინტერესებშია. ხალხის ძალაში კონკრეტულ ფაქტებს იხსენებენ თუ როგორ იღებდა უცხოეთიდან თანხებს წინასაარჩევნოდ კოლექტიური ნაცმოძრაობა. პირდაპირ ხელფასებს უხდიდნენ წინასაარჩევნოდ და წინასაარჩევნოდ დაფინანსებდნენ კოლექტიურ ნაცმოძრაობის წარმომადგენლებს. აი ერთ-ერთ მაგალითად მოგიყვანთ იგივე ევროკავშირის ელჩის განცხადებას, რომ წარმოიდგინეთ ევროკავშირის ელჩი, რომლის საქმე არის დიპლომატიური ფუნქციის შესრულება, ქართულ საზოგადოებას მოუწოდებდა, რომ მისულიყვნენ არჩევნებზე და ხმა მიეცათ აი კოლექტიურ ნაცმოძრაობის წარმომადგენლებისთვის. ეს იყო ღია ჩართვა შიდა საქმეებში. დესტაბილიზაცია და პროცესების რადიკალიზაცია უცხოელი აქტორების ინტერესები მმართველმა გუნდმა დიდი ხანია გაშიფრა. სწორედ ამ პროცესების თავიდან ასაცილებლად იქნა მიღებული გამჭვირვალობის შესახებ კანონიც, თუმცა ქვეყნის წინაშე არსებული გამოწვევების გათვალისწინებით დღის წესრიგში დადგა უფრო მკაცრი კანონის მიღების აუცილებლობა. ამ მხრივ ამერიკული ფარა უალტერნატივოა. რომელი კანონმდებლობაც მოქმედებს ამერიკის შეერთებულ შტატებში მოხდება ზუსტად იმ რედაქციით იმპლემენტირება ჩვენს საკანონმდებლო სივრცეში. გახსოვთ როგორი აჟიოტაჟი ატეხეს ამათმა, ესე იგი ამ ორგანიზაციებმა, ამ დონორმა ორგანიზაციებმა და ასე ვთქვათ, აი ამ პოლიტიკის გამხორციელებმა, რასაც ვხედავთ ბოლო წლები და ბოლო თვეებია არასამთავრობო სექტორიდან. აქაც ხომ მათ ილუსტრაცია მოხდა თავიდან ბოლომდე. ან ფარას დროს ოდა დავაინიციეთ, სად არიან? აი სად არიან ის არასამთავრობოები, ეს კოლექტიური გიგაურები და ლომჯარიები, აქ ბომბების წვიმას რო ლოცულობდნენ რუსთავოს, სად არიან, რატო არ აკრიტიკებენ? აი აქ ლამის ქვეყანა რო დაგვამხეს თავზე, აი ზუსტად მაგ ფულით და მაგ დაფინანსებით, ხო, გამჭვირვალეობის კანონის დროს. სად არიან ახლა რატო არ აკრიტიკებენ? აი ეს არის მათი სახე. და ეს არის ილუსტრაცია, ხო, რას იზავს ეს კანონი, ხო? აი მას რო მივიღებთ ამ კანონს და კიდევ ერთხელ ამოფეს დაჩქარებულად არ იქნება, როგორც კი მივიღებთ ამ კანონს, აი შემდეგ შევხედოთ უკვე შედეგებს. ქვეყნის სუვერენიტეტის დაცვა ხელისუფლებისთვის მთავარი პრიორიტეტია. სწორედ ამიტომ მმართველი გუნდის საკანონმდებლო ბაზის გამკაცრებას ამერიკული ფარას ალტერნატიული პროექტით გეგმავს, რომელიც საკანონმდებლო ორგანოში საგაზაფხულო სესიების ფარგლებში დაინიცირდება და მასზე მსჯელობები დაიწყება.